IDF ბანაკი უკვე მეორე ნაკაცმას პინძლობს. დღეს 600-მდე ახალგაზრდა სელოდებიან. ამ ეტაპზე ადგილზე უკვე იმყოფება ხობის, ზესტაფონის და ზუგდიდის რაიონები და ელოდებიან კახეთის რეგიონს. გარჯობა, მე ვარ თეო კოკოსკელი, ქალაქ ხობიდა და ძალიან ისე ემოციურად ვარ განწყობილები და ველოდებით დიდი ისე ქვია მოლოდინი გვაქვს და რა ვიცი, მიხარია რომ ჩამოვედი, ცოტა გზაში გადავიღეთ, მაგრამ მიხარია ძალიან. ამ წუთებში ჩამოვიდა ქალაქ ხობიდან მორიგი ნაკადი, პირველი ნაკადი 69 ბავშვი, ძალიან დიდი პოზიტივი და ბედნიერი სახეებით გავისტუმრეთ. მათ ძალიან დიდი სურვილი გაუჩნდათ რომ შემდეგში კიდევ ყოფილიყვნენ აქ და უკვე რამდენიმე სუპერვაიზერსაც გამოუშვა სურვილი და რჩებიან კიდევაც. დღესდღეობით ალბათ ხედავთ კიდევაც ამ წამებში რა ხდება, ბავშვები არიან ემოციურად განწყობილი. პირველი ნაკადის წარმატებული დასრულებით მეორე ნაკადის წარმატებით იწყება და საუკეთესო წამები ელოდებათ ბავშვებს, ფიქრობ და მათ ამ პოზიტივს ჩვენც როგორც სუპერვაიზერები ვუზიარებთ. მადლობა.